სუნამო, რომელიც საოცარ ემოციას იწვევს. ჩემთვის ეგრეა, როდესაც მას ღიავ, ხვდები, რომ აი სულ სხვაგან ვარ, ულამაზესი, უდახვეწილესი და ნუ ძვირია, მაგრამ ამ სუნამოს ფასს ვამართლებ, იმიტომ რომ არის ქმნილება. ეს არის კურჯიანის ქმნილება, ეს არის Dior-ის Ambre Nuit Esprit-ი, რომელიც ექსტრაქტზე მაღალი შემცველობის არის და ძალიან მდგრადია. აქ არის თბილი, ტკბილი, კომფორტული ამბრა, ესე ვიტყოდი, რომელიც ძალიან არისტოკრატულად, ძალიან დახვეწილად ჟღერს, ძალიან მაგარ კარდამონთან ერთად, ცოტა ოდნავ პუდროვანია და ეს ამბრა არის მსოფლიოში ყველაზე დახვეწილი და ყველაზე ლამაზი ამბრა. მე გრან სუარის შემდეგ თუ რამე გამაკვირვებდა ამბრაში არ მეგონა, მაგრამ ეს არის სუნამო, როდესაც მას ღიავ, ბედნიერი ვარ და ვხვდები თუ რა ხარისხია, რა საოცრადაა კურჯიანს ნამუშევარი და თუ რაში გადავიხადე ეს თანხა. ზუსტად ესეთია Dior-ის Ambre Nuit Esprit.